Koris municipalitetis sopel shavshvebtan momxdar avtosagzel shemtkhovas ori adamiani sitsoskhle ემსხვერპლა. Khortsilis eskortis mankanaksis savali natsilidan gadavarda. Shemtkhovis shedegad adgilze daiqoba akhalgazrda 18 tsilis mamakatsi dashavda sami adamiani romeltagan ert-erti savadqopushi gardaitsvala. Klinikis tsarmomadgelis tsnobit misi mdgomareoba kritikuli iqo danarchen ors mkurnaloba utardeba. Shinegan sakme da saministro momxdarze gamoziebas sisxlis samartis kodeksis Ხორჯილის ექსპორტი გადაადგილდებოდა ავტობანზე, სადაც ერთ-ერთი მანქანა გადავარდა ხრამში და დაშავებულია. ხალხი და ასევ გარდაცვლილია ერთი ფამილის ბიჭი. სწავლენაც ისინი გადავიდა და ორმოში აღმოჩნდა გაზიანებულია მანქანა. Ძალიან და როგორც ვთქვი, გარდაცვლილია ფამილის სახელმწიფოს და სამი დაშავებულია.